გიორგიალ ბროვი 7 წლის. სწავლობ მეექვსე საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობა ფეხბურთის თამაში. ფეხბურთზე ჯერ არ დავდივარ და მინდა შევიდე. ახლა ვთამაშობ მეგობრებთან ერთად სტადიონზე. მე ვარ ცენტრალური თავდამსხმელი. მეყვარს გოლების გატანა და ბევრი გოლი გამიტანია. ერთხელ გავიტანე ძალიან ლამაზი გოლი. პასი მომცეს, ისე მივეცი, მე კიდევ მომცეს და მოატყვე ერთი, მე მოატყვე მეორე, მე მესამე და მე გოლი. ჩემი საყვარელი ფეხბურთელია ხუჩა კვარაცხელია. საყვარელი გუნდია ბათუმის დინამო. სახლში მაქვს ხუჩა კვარაცხელიას ფორმა. მე მინდა მქონდეს სწორი ფორმა და უკანა წერას 86 და ალბოროვი. ჩემი სკოლა იმიტომ მიყვარს, რომ მასწავლებელი არის კარგი, მეგობრებიც ყავს კარგი და სტადიონი არის. ჩემ სკოლაში ყველაზე ცელქი არის გიგა ჯორბენაძე. ყველაზე მხიარულია მათ, ყველაზე ჭკვიანია ზურა კაკაიძე. მე ვარ ყველაზე მშვიდი და საინტერესო. იმიტომ ვარ საინტერესო, რომ კარგ რაღაცებზე ვფიქრობ. ჩემი საყვარელი საგანია მათემატიკა. საყვარელი მასწავლებელია სოფონ ოღაიდელი. იმიტომ რომ მკაცრი არ არის, უყვარვართ და ვასწავლის კარგად. რო გავიზრდები, უნდა გამოვიდე IT სპეციალისტი. მომწონს და უკვე ვიცი ეს საქმე. ბავშვობაში მინდოდა გამოსულიყავი გამომგონებელი. მინდოდა გამომეგონებია რობოტები. მაგალითად, მე გამომეგონებდი რობოტს, რომელიც დაგეხმარება დალაგებაში. დედიკო ძალიან მიყვარს და მინდა ასე დავეხმარო. ახლა მინდა ვიყო 14 წლის, რომ დამოუკიდებელი. დამოუკიდებელი რო გახდები, ფეხბურთზე შევარ და ყველგანაც წავარ. ცოტას კიდე რომ გავიზრდები, სამგზავრო წავა 4-ით. სამგზავრო წავა სიამოვნებით პარიზში. ჩემი აზრით პარიზში წავა, როცა ვიქნები 25 წელი. 30-ის რო ვიქნები, მე მოვიყვან ცოლს და კიდევ წავარ პარიზში. შვილებს დავარქმევ ანას და მათს. ჩემ ცოლს დავარქმევ მათს. სახლში ვცხოვრობთ მე, ჩემი და დედა და მამა. კიდევ მინდა მყავდეს ერთი და. ჩემი და არის 5 წლის და ქვია ანა მარია. ანა მარია არის 7, კეთილი, ნაზი და ლამაზი. ჩემი აზრით ანა მარია რო გაიზრდება, გამოვა ხატვარი. მამიკო არის მხიარული, 7 და კეთილი. დედიკო არის თბილი, ლამაზი, მოსიყვარულე და საყვარელი. სახში აკეთებს ბევრ საქმეს, ამზადებს საჭმელს და ალაგებს სახლს. ჩემი საყვარელი საქმეა ყველიანი მაკარონი. ასევე მიყვარს კომპიუტერული თამაშები. ტელეფონში თამაშობ და კომპიუტერში. ჩემი საყვარელი თამაში არის Brawl Stars. ჩვეულებრივი თამაშებიდან მიყვარს მგელობანი. მიყვარს კითხვა და ჩემი საყვარელი წიგნია დედაენა. ასევე მიყვარს ფილმების ყურება და ჩემი საყვარელი ფილმი არის Harry Potter. დიდი სიამოვნებით ვიქნებოდი Harry Potter. ზღაპრის გმირებიდან ვიქნებოდი Pinocchio. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს, შემელებოდა ფრენა. აქედან პირდაპირ გავფრინდებოდი თბილისში. ბევრი ფული რომ მქონდეს, ვიყიდი 10 სათულიან სახლს და გავაქირავებ. წინა მონაწილემ დამიტოვა ასეთი შეკითხვა. ვისთან ერთად გავფრინდებოდი კოსმოსში? მე კოსმოსში გავფრინდებოდი ჩემ დაეკოსთან ერთად. შემდეგ მონაწილეს უტოვებ ასეთ შეკითხვას. ვინ არის ყველაზე ცნობილი ადამიანი? ჩემი არის ყველაზე ცნობილი ადამიანია ხუჩა კვარაცხელია. ვერნერება არის დედიკოს და მამიკოს რო უყვარვარ და ფეხბურთის თამაში. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.